კაროჩე, მოგესალმებით ყველას. ზუსტად 30 წლის უკან, კაროჩე, ირკუტსკში, ბაიტში, სადაც ნაქირავები ჰქონდათ, თუ გოგოსთან ცხოვრობდნენ, არ მახსოვს, ორი განაბი დაბრიდეს. დათო ხმიადაშვილი და ბაკურა კალანდაძე. კაროჩე, იყვნენ სახლში რა, ორივე განაბი და სტუმრები ყავდათ, ორი ვიღაც ბიჭები იყვნენ მისული მასთან, ნუ ნაცნობები და რაღაცას იჯდნენ ბაზრობდნენ. ხო და ამ დროს ვიღაცებს დაურეკია ზარი კარებში და 96 წელი. და ამ გოგოს ვისთანაც ცხოვრობდა გაუღია კარი და შემოცვინდა ოთხი კაცი სიმონ იარაღებით. ესენი იჯდნენ სუფრასთან და ბაზრობდნენ და რავალია სიმონ არ ელოდებოდნენ და ეს ბოზები შემოცვინდნენ. ხო და ერთ სიმონ სკრუჯი ქვიოდა იმ მკვლელს, იმ ბოზანდარას სიმონ სკრუჯი ირკუტსკელი, ხო და დააძრო ის იარაღები ხელში ხო ეკავენ, ახლა რო შემოცვინდნენ და იგი და იმას ხელში რაღაცა იარაღი ქონდა, არ მახსოვს ახლა სახელი იმ იარაღის და ხო და ამდგარა სიმონ და ბაკურას თუ დათოს უთქვია, რომ რაღაცაო თქვენო რაღაცაში გეშლებათო რაღაცაო გეიგე, ხო და მოდითო დავილაპარაკოთო და ამ სკრუჯს უყვირია, არა აქ სალაპარაკო არაფერიო იგე და ფეხი გოურტყია ასე რომ ნუ არ გაინძრეთო და გამოუკრია იარაღზე სიმონ, გამოკრა სიმონ არ გავარდა, გამოკრა მეორეჯერ არ გავარდა. გადოუტენია კიდო სიმონ ხო და კიდო არ გავარდა. წარმოიდგინე სამჯერ არ გავარდა ამისთანა გინახიათ და მეორე კიდო ოთხი იყვნენ და მეორეს ტეტე ეკავა და ის გამოიწია და ეს ტეტეთი მიცა გზა მიცა რომ ტეტეთი ესროლა იმას და გამოუკრია იმას ტეტეზე და არც ტეტი არ გავარდა წარმოიდგინეთ სიმონ ხო და აცეჩკა მიცა ტეტემ ამისთანა მე არ გამიგია ხო და გადოუტენია ტეტე კი, მაგრამ აგენი რა შვებოდნენ, აი ოთხჯერ არ გავარდა სიმონ იარაღი, არს ან დეეტაკეთ, ან რაღაცა მოიმექმედეთ საწყლები სიმონ ეს ბიჭები, მაგრამ ეტყობა ხო იცი იარაღიანი კაცი რო გიდგანა წინ რა აზრზე არა ვარ რა, მე ვერ ვიტყვი მაგას რა მოხდა და როგორ მოხდა და რო გადოუტენია ამას იგი ტეტე და რო გამოკრა უკვე გავარდა სიმონ გეიგე და ეს ორი ჯერ ესროლა დათოს, დათო დავარდნილა სიმონ, მერე ბაკურას ესროლა ამ ბოზებმა სიმონ, ხო და ეს ორი ქართველი ვინც იყო მაგათთან სტუმრად, იგინი გავარდნენ სხვა ოთახში და ამან დააყოლა ერთი იარაღი და ხელში დაჭრა ერთი და შევარდნილ არიან ოთახში და გადოუკეტიენ იმით შკაფით კარები ხო და ამ ქალს, ამ გოგოს ვისთანაც იყვნენ ტკივილი ოუტეხია, ნუ და აი ეგენმა ახლა მისი საქმე გააკეთენ ამ ბოზებმა ორი განაბი დაბრიდნენ სიმონ და გავარდნენ და კიბეებზე და ჩაირბინენ ძირში, ჩახტნენ მანქანაში და ნუ რაფერაც მოყვა მერე რაფერაც მოყვენ. ხო და გეიქცენ, გეიგე მანქანით ეს ბოზები, ესენი ეს სკრუჯი და კიდო მეორე და ნუ ოთხი იყვნენ რა. ესეთი რაღაცა მოხდა 30 წლის უკან ირკუტსკი. ირკუტსკი საერთოდ არის როგორი ადგილი, იცი, გეტყვით აგერ, იქ ბესპრედელი იყო, სულ ბესპრედელი, იქ არასდროს არ იყო სიმონ კაცური და ადამიანური და ტემ ბოლეე ქურდული. იქ იყო სუფთა ბოზური, სულ და სულ ეს ბესპრედელი საერთოდ ესეთი ქვეყნი, ესეთი ადგილებია იქით, ეს ცენტრალური, იქით აი ეს ბაიკალისკენ და იქითკენ, კაროჩე, სულ განაბები დაბრიდნენ, იქით ბევრი განაბები დაბრიდნენ, ძალიან ბევრი, ძალიან ბევრი. აცხონოს უფალმა მათი სულები..